3 აპრილს თბილისში გამართა კომენდანტის საწინააღმდეგო აქცია და ჩვენც ბათუმში გადავწყვიტეთ, რომ მსგავსი ანალოგიური შინაარსის აქცია გაგვემართა. სირცხვილიას შტაბში ადამიანებმა უნდა მუსიკის მოსასმენად ერთმანეთთან სალაპარაკოთ და ასევე კომენდანტის გასაპროტესტებლად. ჩვენ ვიყავით როგორც ოფისის ტერიტორიაზე, ასევე ოფისთან ჰქონდა ტერიტორია ათვისებული. აბსოლუტურად მშვიდობიანად ვიყავით განწყობილები. 12 საათისთვის 80-მდე სამართალდამცავი ერთდროულად შემოვიდა და კითხულობდნენ, ვინ იყო სირცხვილიას წარმომადგენელი. მე გავაჯდა ვთხარი, რომ მე წარმოვადგენდი სირცხვილიას და მითხრეს, რომ არ მქონდა უფლება ამ ტერიტორიაზე ყოფილიყავი და ახლა დავშლილიყავი. 20 წუთის შემდეგ უკვე აგრესიული გახდნენ სამართალდამცავები, ცდილობდნენ შემოსვლას, რამდენიმე ჩვენი მონაწილე ცდილობდა, რომ არ შემოეშვა შენობაში, იმიტომ რომ ეს წარმოადგენს კერძო საკუთრებას, საბუთი არ წარმოუდგენია და არც სიტყვიერი განმარტება არ ყოფილა. აგრესიულად გამოყარა სამართალდამცავმა ყველა შენობაში მყოფი. ჩამტრეულია კარი და გარეთ უკვე რაც ხდებოდა თქვენ თვითონაც კადრებში, აბსოლუტურად ყველა კადრი ასახავს, ძირს ეყარნენ აქციის მონაწილეები და პოლიციის თანამშრომლები ურტყამდნენ და მათ აქვთ საკმაოდ მძიმე დაზიანებები სხეულზე. აბსოლუტურად გაუგნებული ვიყავი, ვერ წარმომედგინა, რომ მსგავსი ძალადობა შეიძლებოდა პოლიციას გამოევლინა მშვიდობიანი მოსახლეობის მიმართ. ჩვენი აქტივისტების ცემით არ დაკმაყოფილდა ეს ხელისუფლება და მოგვექსია რადიკალური ჯგუფები, ადგილობრივი რადიკალური ჯგუფები, რომლებსაც გადაწყვიტეს, რომ უნდა აესტიკერებინათ ჩვენი ოფისი და ძალადობრივი მიზნით იყვნენ აქ მოსულები. 3 აპრილს გამართა ბათუმში დაუმორჩილებლობის აქცია. სირცხვილიას აქტივისტები და სხვადასხვა სამოქალაქო აქტივისტები აპროტესტებდნენ კომენდანტის საათს და მთელი ამ აქციის განმავლობაში ვაშუქებდი ამ სვლელობას, დაიწყო კოლონადებიდან და დასრულდა სირცხვილიას ოფისთან. შემდეგ აქ გაგრძელდა უკვე ეს აქცია, პროტესტი, ოღონდ გაგრძელდა შიგნით შენობაში და გაგრძელდა სხვა ფორმით. სირცხვილიას ჰქონდა დაუმორჩილებლობის წვეულება. შიგნით გავჩერდით დაახლოებით 15-20 წუთიდან, მივხვდი უკვე, რომ აღარ იყო საჭირო რაღაც მედია საშუალებების ჩარევა ამ პროცესებში და წავედი სახლში. ჩემი წასვლიდან 1 საათის მერე გავიგე, რომ პოლიცია შეიჭრა შენობაში და ეგრევე წამოვედი ისევ გასაშუქებლად. როგორც კი წავედი კამერით პოლიციისკენ და დაკავებულისკენ, ეგრევე უკნიდან ჩამაფრინდა პოლიციელი თმაში, ჩამარტყა ზურგში, ტელეფონი დამაგდებინა. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო მიზანმიმართული ქმედება, არ იყო ეს შემთხვევითი, არ იყო სხვა მედია საშუალებები და არ უნდა გაშუქებულიყო ეს პროცესები ისე, რომ შემდეგ ქონოდათ ამ სამოქალაქო აქტივისტებს პოლიციელებთან მოდავების საშუალება, იმიტომ რომ იყო დაახლოებით 20-30 აქტივისტი და სამჯერ მეტი პოლიციელი. ფეხებით იყვნენ შემდგარი სამოქალაქო აქტივისტებზე და როგორც კი ვცადე, რომ ისევ აი მეორე უკვე გენდრის აკავებდნენ და მეორე დაკავებულთან ვცადე ეს ლაივის ჩართვა, აი ესე ხელი მომკიდა პოლიციელმა და არ ვიცი რა ქვია ამ მოქმედებას, მომისროლა ჩვეულებრივად. იქ ჩანს მე სხვა ლაივებში, რომ ძირს დამაგდო. ერთ-ერთ აქტივისტს ვიცავთ ჩვენ. აქტივისტის მიმართ შედგენილია ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი. ორი მუხლის მიხედვით, 176 მუხლი, ანუ წვირმანი ხულიგნობის მუხლით და 173 მუხლის მიხედვით, რომელიც გულისხმობს პოლიციელის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობას. ოქმი კანონიერების დასადგენად გადაეცა ბათუმის საქალაქო სასამართლოს. ბათუმის საქალაქო სასამართლოს უკვე ორი ზეპირი განხილვის სხდომა ჰქონდა. მესამე ზეპირის განხილვის სხდომა, ანუ საბოლოო გადაწყვეტილება, საბოლოოდ მაშინ გახდება ცნობილი, გადადებული არის 2021 წლის 12 აპრილისათვის. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები არ უნდა შედგენილიყო საერთოდ, იმიტომ რომ არც ერთი სახის სამართალდარღვევა არ გვაქვს სახეზე. სწორედ ამიტომ ვცვიცავთ გენრი დოლიძეს ინტერესებს და სასამართლოშიც სიმართლე რომ გითხრათ, იგივე მტკიცდება სასამართლოშიც რა პოზიციაც ჩვენ გვაქვს, რომ არ ყოფილა პოლიციელის კანონიერი მოთხოვნა, არ ყოფილა რაიმე სახის გადაცდომა, რის გამოც შეიძლებოდა შედგენილიყო ეს სამართალდარღვევის ოქმი. ამასვე ამტკიცებს ყველა
ანუ გამოკითხული მოწმეები, გამოკითხვის ოქმები, თვითონ ადმინისტრაციული სამართალ დარღვევის ოქმებიც. მოწმეები ჩვენც მივიყვანეთ, ვიდეო მტკიცებულებებით წარვადგინეთ სასამართლოში და ყველა მათგანი ერთსა და იმავეს ადასტურებს, რომ პირიქით პოლიციის მხრიდან იყო ძალის გადამეტება, რის გამო რამაც გამოიწვია აქტივისტების ბაღიზიანება და შემდგომ უკვე პოლიციელებმა გამოიყენეს თავიანთ ხელთ არსებული მექანიზმი, შეადგინეს ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმები და დააკავეს პირები.